ბიჭო, რომ დეცენ ეყვე სახლში. წადი ახლა და გამეიყვანე ბოვში ბაღიდან. -3-ია გარეთ სიცივე, ცივამე ვერ წავალ. გოგო მომისმინე? ხო გიყიდი ამ საახალწლოდ თბილი შუბა მინდაო, თბილი ჩექმები მინდაო. ამეიცვი ახლა ის ჩექმები, მეიხურე შუბა და წადი და შენ გამეიყვანე ბოვში. მეც ხომ გიყიდე რაღაცეები. წადი და შენ მეიყვანე. გოგო, ნასკებით წევიდე, მაიკით თუ წვერის საფასი ბოვშის გამოსაყვანად. მე ბიჭო, ჭიჭიკია. ხო? გეიგე ბიჭო, რა წესი ქონიათ ბიჭო გერმანელებს? რა წესი ქონიათ? ძველ და გამოუსადეგარ ნივთებს ახალ წელს თურმე ფაშრიდან ყრიან ბიჭო. თითო რას ლაპარაკობ ბიჭო? ხო. უძმა ხარ, ერთი მაგი არ წამოგცეს ნაზიკიასთან, თუ არა გადააგდებს ბაბაჩემს მერვე სართულიდან. გაჩერდი ბიჭო, მაგი რო წამომსდა მე ჩემ ცოლთან. ახლა შარვალს ვეღარ ვიხდი, სხვა რამე არ გადამიგდოს ფანჯრიდან, გეიგე? ბიჭო, მომაწოდე მაგერ მოთლიროდებს, გამიშრა პირი მწყურია და მე მეზარება. მეზარება მე ვერ მოგაწოდებ. მიდი რა იქნება ბიჭო, მე ლაპარაკიც მეზარება, რო გელაპარაკები, მაგრამ მწყურია და მომაწოდე რა იქნება, კაცი არ ხარ. რა გინდა, შენ მგინდა მითხრა რომ მე შენ ზარმაცი არ ვარ? შენ ზარმაცი ვარ მე. უი, უი, შესაცოდავო, მე რანაირი ზარმაცი ვარ, იცი? საათ ნახევარი ერთხელ კინოში ვიჯექი და ვყვიროდი ვაი დედა თქვა. რატო? რატო ყვიროდი? უჯასი გადიოდა რამე? უჯასი კი არ გადიოდა, ყვერებზე ვიჯექი და ადგომა მეზარებოდა რო გამსწორებულიყავ. მე შემევნე ბიჭო მაგას. მე იცი რა ფერი ზარმაცი ვარ ბიჭო? ცოლი მე ვიყვანე 12 შვილი ყავს. 12 შვილიანი რატო? იმიტომ რომ ბოვშების გაკეთება მეზარება მე. უი, უი, ბიჭო, მაგი რა სიზარმაცეა, მე გახსოვს 180 კილო რო ვიყავი, ახლა ვარ 90 დარჩენილი, იმნაირი ზარმაცი ვარ. რატო რა? რატო? არ შეგეზა რა დიეტის დაცვა? დიეტის დაცვა კი არა, ჭამა მეზარებოდა, შესაცოდავ მაგეც არ იცი. შენ მასწავლი ახლა მაგას მე. ბიჭო, მე რას გეტყვი შენ იცი? მე ბიჭო იმნაირი ზარმაცი ვარ, საერთოდ ისეთი ზარმაცი ვარ, რომ თოვლის ბაბუამ ახლა რომ მომცეს მე მილიონი და მითხრას ლექსი მომიყევიო, კი არ მოუყვები. უი დედა, მე ლექსი შენ არ მოყვები და მე ლექსის დაწერა ვიცი, მაგრამ მეზარება. გალაქტიონმა მერი რო დაწერა მაგ ლექსი, მანამდე ვიცოდი მე, მაგრამ არ დავწერე, შემეზარა. მე ბიჭო ლექსის მოყოლა კი არა. მილიონის დახარჯვა მეზარება. მაღაზიაში მე ვერ ჩავდივარ და მეზარება იქ ჩასვლა და შენ აქ რა უნდა მომყიდო მე? ის რა შობა მართლა ის მინდოდა მეკითხა ორი წელიწადია ჩვენი პრეზიდენტი შევარდნაძე. მე რა ბნელი კაცი ხარ ბიჭო. ჩვენი პრეზიდენტი შევარდნაძე აღარაა უკვე 20 წელია მოკვდა იქ კაცი. აუ ტელევიზორის ჩართვა მე მეზარება და საიდან გევიგებდი სიზმარში ვინ მეტყოდა მაგას. შენ სიზმრებს მაინც ნახულობ და მე მეზარება და იმიტომ ძინავს დახუჯო. უი მე აბა იმნაირი ზარმაცი ვარ დედაჩემს ნაშვილები მყავარ. რატო? მამას დაძახება მეზარებოდა და შევიდა დედა მდგომარეობაში და მიშვილა. აი, შეხედე რა კაი კაცია ეს. რამხელა ზარი მიყენია კარებზე და ეს ზარი მეტყობა და აკაკუნებს. მე არ ვარ კაცად თორე. მე ეზარებოდა და გაკუნება. შეხედე სახელი ვერ აწვალებს, ეტყობა დაძახება ეზარება, კაი კაცი არის. მერე მიდი და გოუღე კარები, შენი კარებია და შენი სახლია, ხო ხედავ? მე მეზარება. რა გეზარება ბიჭო, მიდი გოუღე კარები. შენი სახლია ბიჭო. ეტყობა ქურდია. დედაი თუ არ ეძარება ახლა. ქურდია, ქურდი იქნება ხო, მაგრამ უთხარი მერე შენი სახლია ეს რამე ბიჭო. მე მეზარება და რანაირად უთხარი შენ. მეც მეზარებ. ვაი ახლა არ მეზარებოდეს, ამას ვასროლიებდი კუდით ქვას. არა. მე შეხედე ბიჭო. უთხარი ბიჭო რაღაცა წეიღო პლედი ბიჭო და გაცივდები მერე იცოდე. ბიჭო, რანაირად გავცივდები, კვილის ტკივილზე მეტად მეზარება გაციება და რანაირად გავცივდები. აუ, აბა მე მეზარება ვერაფერს ვერ ვეტყვი, შენი სახლია და შენ უთხარი კაცო. აუ ბიჭო, არ წოუღიო ყველაფერი ამ ოჯახს ბიჭო. აუ ნეტა იგი გამაგებია რომ ასეთი ბეჯითი ხალხი როგორ ჩდება ამ ქვეყანაზე, როგორ გააჩინა ღმერთმა, ამის ეშმაკი გაფხადა რაღაცნაირად. უიმე, არ მეზარებოდეს ახლა, მოსაკლავი ხარ, მაგრამ მეზარება და. რა გინდა ბიჭო ჩემთან? რატო არ უთხარი რამე? შენი სახლი იყო და შენ უნდა გეთქვა, მე მეზარებოდა. ა ვერ. გარეყე ბიჭო, პატრულში რა იქნება? შენი სახლია და შენ დარეკე, მე მისამართი არ ვიცი. მერე დარეკე 09-ში გეტყვიან ჩემ მისამართს და მერე გადარეკე პატრულში. თუ დარეკო საქანა ვინმე მე მძინავს, მეზარება არ გამაგვიწონს. გადავბრუნდები ახლა დავიძინებ. მე ისე დავიძინებ, გადაბრუნება მეზარე.